მშვიდობის 17 საათი 22 წუთი შესრულდა სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არ დაიდარდოს ეთერშია თაკო მელიქიშვილი და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ვირტუოზი გიტარისტი გია ფეიქრიშვილი დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის მოგესალმებით საღამომშვიდობის როგორ ბრძანდებით ძალიან მიხარია ის რომ აი ამ მცირე დროში კიდევ ერთხელ გვესტუმრეთ კიდევ ერთხელ ესტუმრეთ ჩემს გადაცემას როგორც მივხვდი ჯერჯერობით არ მივდივართ ამერიკაში იმიტომ რომ წინა სტუმრობის დროს იყო საუბარი იმაზე რომ გეგმავდით ხო გეგმავდით მაგრამ აი რაღაც ეს პანდემიას უნდა გავივსებდა და მეც ძა არ ჩხარობ ასე ვთქვათ რომ მეთქი აქ ვიქნები ცოტა ხანი მაინც სადმე ჩქარებ. აი აქ თუ არის რაიმე ესეთი საინტერესო პროექტები, რადგან აქ ხარჯზე. ნუ მოიხსნა უკვე ეს კომენდაცია იქნება რაღაცები, სადმე რაღაცები მაინც კი რაღაც კლუბებში მიწვევები რაღაც ბარები იხსნება რაღაცა და რაღაცა იქნება ცოტა გავერთობია. აი ბენდის მხრივ. კი ბენდსაც ვაყალიბებ, ვაყალიბებ რა უკვე რაღაც ბიჭები უკვე სტილობთ რო რაღაც გავაკეთოთ და კაი კომპოზიციები, კაი აი ის რომ ერთობლივი პროექტი კონდეთ ესე იგი. პროგრესული ფიქრო პრო იყოს. არა ისეთი რომ ნუ რაღაც რომელიც რო უფრო ის არის უფრო პროგრესული ის ვინა როკი ბლუზი რაღაც გავაკეთოთ განახორციელო და მოკლედ ახალ პროგრამაზე საინტერესო. რაც რო ამერიკაშიც იგი ვასებოთ ეს და რა ყველა ფოტოს მოწოთ ამას. ესე იგი რადგან ამერიკაც ვახსენეთ იქ უფრო რამოს რა ევასება როგორც განი გემონები რაც არის აი და ზოგადად ემთხვევა ის რაც იქ მოსწონთ აი ხო გემონებიანი და უფრო გემონებიანი ნუ უფრო ახოწილად შესრულებული რა თქმა უნდა ყველაფერი კარგია და რა ხდება ახლა ამერიკაში თქვენს გარეშე მე ვიცი რომ იქ საკმაოდ ბევრი აა მე ძახიან კი ახლა მელოდებიან მე ახლა მანჰეტანზეც მაქვს რაღაც ნუ ობიექტები ასე ვთქვა რომელიც ახ ყოველდღე არ მაგრამ რაღაც პირაში ერთი ორი თუ არ ხოლმე ამერიკელი დრამერია იმასთან უკრავ ხოლმე ხო ბასისტია ერთი უკრაინელი ძალიან კარგი რა ვიცი და ასე რა ვიცი და ახლა ბრუკლინშიც მაქვს ხოლმე რაღაც გამოსვლები ხანდახან და რა რაღაცები ძალიან კარგი. დღეს ახალ კომპოზიციას დავაპრემიერებთ და ასევე ლაივიც გვექნება. მე მინდა ახლა ცოტა და ბავშვობაში გადავინაცვლოთ. აი როგორ დაიწყო ყველაფერი, იმიტომ რომ წინა სტუმრობისას თქვენ თამრიკოსთან ერთად იყავით, ძირითადად საუბრობდით ამერიკის თემაზე, აკოფნაზე და მოდით ჩვენს გადაცემაში აი რაღაცნაირად გავიხსენოთ თქვენი ბავშვობა და ის ყველაფერი, აი ეს გზა, ასე თქვათ, სანამ აქ მოხვიდოდით, მუსიკას გოცხო. ბავშვობაში კი ძალიან ისეთი ვიყავი, გიტარა მიყვარდა, მშობლებმა შემიყვანეს აკორდეონზე. გაიკვირდებათ და რა ვიცი, სად აკორდეონი, სად გიტარა, მაგრამ რა ვიცი, უფრო ნუ დავეუფლე, ასე ვთქვა, თუ კლავიატურა გავიარე, ასე ვთქვა, პიანოს, ფორტეპიანოს გავდიოდით. ну мара მე უფრო კი ხუთებს დაამთავრე რაღაც ადრე კაი ნიშნები ყავდა მაღალი ქული მაგრამ აიც უფრო მუსიკა მარა ხო მუსიკა კი მაინტერესებდა მაგრამ უფრო აი გიტარა მაინტერესებდა მე თვითონ თორე ისე კი მიყვარს ახლა სხვა რო უკრავს აკორდეონზე და ნუ გარმონზე და ყველა მაგრამ მე თვითონ რო უკრავ მე თვითონ მიყვარს მომწონდა რაღაც გიტარა და აი ნუ შობლებს მაინც სურვილი ქონდათ იმისა რომ მუსიკის რომელიმე განხეთა რაღაც ბავშვობიდან რაღაც პატარა რაღაცებს ნუ უკრავდი მე თვითონ რაღაც თქონებული ბიჭაჩემი უკრავდა ხოლმე რაღაცას და მეც რაღაცას თვითონ ბაძავდით რა. რაღაცა გამომდიოდა რაღაც 5 წლიდან რაღაც. ასე თქვა და ნუ რაღაცებს და მე გიტარას დავეუფლე და ნუ ეხლა კი ეხლაც უკრავ მე თვითონ წერავ წერ ხოლმე კლავიშებს რაღაცებს. ნუ ეხლა ისეთი პარტიები თუ არ არის რა ძალიან ამედანი რა ხმარი ნუ რაღაცებს კი წერ მე თვითონ სტუდიებში კლავიში კლავიატურას. ნუნდა ხა გიტარა რაც შეეხება გიტარას ნუ ხა რა ვიცი გიტარას ბასებს და იმებს ნუ მაგას უნივერსალურად ნუ გიტარა არის თქვენ და აი პირველი წარმატება რომ გავიხსენოთ წარმატება პირველი მე უკრავდი ერთ მასაბჩიც უკრავდი რაღაც ჯგუფი ყადა 90-იან წლებში სანამ გრანპრის პრობლემები ვიყავით რაღაც ჯგუფში ვიყავით მიხაც კაი წარმატებები ჰქონდა და მე ავდექი და ეს დავიწყებული თემა ავდექი და ეხლა გავაკეთე.
იმიტომ ჩემი მენეჯერი ვინც იყო მისთანაც უკრავდი სოსო კამოლები ცხოვრებული გარდაიცვალა და უცხოეთში და ადრე სამცოცხალი იყო მე უნდა აიღო ეს კომპოზიცია გააკეთეო შეიძლება მაგრამ ეს როკ სტილშია როკული მასია მაგრამ ავდექი და მე თვითონ გავაკეთე კლავიშებიც მე თვითონ ჩავწერე ბასიც ყველაფერიც და გავაკეთე როგორც მე ვგრძნობ თვითონ დრამერი დრამი ყველაფერი და აი გამოვიდა ვინც უსმენს ამერიკაში ახლა სამაქ ნუ მოისმინეს უ მოიწონთ. თქვენ ანუ საერთო ჯამში ამერიკაში მაინც რამდენი წელი გამოვიდა რაც იყავით? და 3-4 წელი. არის ყორთული. ხო, და კი მელოდებიან კიდეს მომწერეს, აი ყოველ დღე გამოშვები ყოველ დღე. თქვენ ამისაც არ ვჩქარობ. ძირითადად მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანს თუნდაც ამ სფეროს წარმომადგენელს აქვს ოცნებად ის რომ წავიდეს ამერიკაში. თქვენ არ ვჩქაროთ ამერიკაში და სხვა. Ну, ара, ახლა როგორი საერთოდ მეთქი ეს პანდემიამ ცოტა დაგვატორმოზა ხო, მაგრამ მე მაინც ახლა აქ უფრო ახალ პროგრამას უფრო ბევრი დრო მაქვს აქ და ვცდილობ რომ ეს რო გამოვიდეს და თავისთავად ეს პროგრამა იქ გამოდგება. ხო, რა თქმა უნდა, აი ეს პროგრამას თუ აკეთებ და უფრო იქაც გამოდგეს და ახაც გამოდგეს და რა ვიცი, ყველგან, ნუ რა ვიცი, კაი მუსიკასაც არის ყველგან და გემონებიანი მუსიკა. და რაც კარგიც არის ეს ყველგან გემონებიანი. მოდი დავაპრემიეროთ ჯანაია. თქვენს მიერ შესრულებული ეს არის თქვენებური ვერსია, როგორც მე მივხვდი და ორი ოდე სიტყვით ჯანაიასე და შემდეგ დაგემშვიდობებთ. მაგი ეხლა როგორი იყო, იცი, ფონოგრამას ავდექი, ეს თლათ როგორ არის ფონოგრამა ავიღე და მეთქი მოწონდა თიკაც ამერიკაში და ავდექი და უცბად, ესე იგი რაღაც 20 წუთში რაღაც გიტარები დავადე 9:00 საათში. აქვე სტუდიაში რაღაც გიტარები და მე შემდგომში, ну, რავი, кай გამოვიდა, ასე თქვა, ცუდი არ გამოვიდა, მაგრამ შემდგომში მაქვს უფრო ისეთი ის გავაკეთო, უფრო ცოტა ისეთი ცოტა უფრო შევცვალო, ასე თქვა და მე კიდე მოვა. აი, ინვერსიასაც ესე იგი სამომავლოდ მოგვაწოდეთ. ხო, სამომავლოდ ინვერსია, ეხლა რომელიც იქნება ინვერსიასაც შევცვალოთ. და რომ სტუდიაში თუ თქვენ გაქვთ თქვენი სტუდია? ნუ სტუდიაში აი მეგობრები, რაც და ბავშვები როა მაგ სტუდიაში ჩავწერეს. ანუ აქ. ხო, აქვე აქ მაგ მაგ და მაგაც ჩამოწერინეს. და თქვენ აღნიშნეთ რომ ქართული კინოფილმებიდან განსაკუთრებით გიყვართ იმ გარკვეული კომპოზიციების შესრულება და ამერიკაში თუ არის რომელიმე ისეთი გამორჩეულად რომელიც მოსწონთ ქართული კინოფილმებიდან დარწმუნებული იქ ასრულებთ ხოლმე ხო? ამერიკაში ეს ჩვენი ჰანგები ძალიან მოწონთ. რა თქმა უნდა. არის რამოდენიმე სიმღერა კომპოზიცია რომელიც განსაკუთრებით აი ჰანგი რა ვიცი იქაც ესეც მოწონთ მე სულიკო კიდე რა თქმა უნდა სულიკო საერთაშორისო მაგი ყველას მოძონს მე მაგასაც შეგისრულებთ კომპოზიციას. გელოდებით მოკლედ უახლოეს პერიოდში ახლა მოვისმინოთ ჯანაია რომელიც ჩაიწერა ანუ კომპოზიცია რომელიც ჩაიწერა რეზო და ბავშვების სტუდიაში ხო მასია. მადლობა თქვენი მობრძანებისთვის კიდევ ერთხელ და ბევრი წარმატებები მინდა გესურვოთ და გელით საინტერესო პროექტები და კომპოზიციებით ჩვენს ტალღაზე. გია ფეიქრიშვილი ჯანაია მოისმინეთ შეაფასეთ შეიყვარეთ არ დაითარდო.